მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ ფრეიზი მათი. ეს უნდა შემოგთავაზო პატარა ლოგისტაც მინდა გითხრათ, რომ მივიდივართ ეს ანაკლიაში, იმყოფები ადიგენში, აქ ცოტა ხმაურია და რაღაცეი, მაგრამ არ შეიმჩნიოთ, მეგობრებო. Ну, გეტყვით ახლა, ცოტა ხანში დავიძრებით. მოვედი, უკვე რამოდენიმე წუთია. ჩავართ ანაკლიაში, გადავიდეთ ყველაფერ, გზას, ჩასვლას და ასე შემდეგ. კაი ბუნება, მაგრამ აქ არა ჩანს. Ну, ალბათ თქვენი წით მომავალ შეხვედრამდე და ჩაგერთვით და უყურეთ ბოლომდე ვიდეოს. ალბათ თქვენი წით. ბუმ. მეგობრებო, ჩამოვედი და როგორც ვთქვი, დათორი ელეცა და ვარ. Ну, აქ არიან. Ара, აქეთ არა. აქეთ მუსიკას უსმენენ. Ну, ეხა მივალ მეც, გაჩვენეთ რა სიტუაციაა, როგორ არის და იმედია მოგეწონებათ. მარტო ეს ხალხი მარა თქმა უნდა იქნება რაღაცეები და იმასაც გააყურებინე. თავად თქვენი სიტ და მომავალ შეხვედრამდე. Guys, მოვედი. ეს არის მეორე დღე და ეხლა ვიმყოფები ჩემ ოთახში რა, ჩემ რა, ჩვენს ოთახში, იმიტომ რომ ვარ საკმაოდ ბევრი, თუ გაიხედავით თავკან, დაინახავთ რომ არის საკმაოდ ბევრი საწოლები, ნუ აქეთაც დაგანახებთ. იმასაც გეტყვით რომ არის საკმაოდ სიგრილე, იმიტომ რომ აქ არის კონდიციონერი, რომელიც უბერავს საკმაოდ გრილად და გვაგრილებს ბიჭებს. Ну, ჩვენ ვართ მესამე სართულზე. ეხლა გაგახედეთ და დაგანახებთ თუ რა ხდება გარეთ, მეგობრებო. Ну, გაიხედეთ და დაინახეთ თუ რა არის და როგორ არის. Ну, როგორც ხედავთ, ბაიხა თამაშობენ ბავშვები ფეხბურთს, არის ტურნირი და აქეთ არის ზღვა. საკმაოდ კაი ადგილია, მეგობრებო, რა ვიცი. იმედია, მოგეწონებათ. Ну, აქ გავასწოროთ ფოკუსი. ასევე იქნება სხვა ტურნირები, სადაც გაჩვენებთ, თუ მოახერხე გაჩვენებთ. მე მინდა რომ მივიღო მონაწილეობა ტენისში, იმიტომ რომ ეგ უფრო მეხერხება, რა ვიცი. ძირითადად ისეთი არაფერი არ მომხდარა, თუ მოხდა, აუცილებლად კიდე გადავიღებ. იმედია, მოგეწონებათ და გავაგზავნოთ ჩვენი დღეები.
მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის მეხუთე დღე. აი გირი არქი. აუ ბიჭო, რაღაც ხვალე. და შაშალო ხვალამისთან. ნუ არიან აქ ბავშვები, რაღაც დებილოებს თამაშობენ. გაუბრალდი ბარანატრისები. ბანკსმატი როგვაკ მაღაზიას ძღვი. რაღაც დებილოებს თამაშობენ. ძერტი მაგ გასაპარსიო, ეს ფეხბურთელია. სათამაშო გუთხარი. ბერტამით რა, ბოლოდან მეორეს თხოვეთ. ბანკსმატი ამის დედა ძვატირე. აი ბიჭო, რა ფოსმოა. რა სიტყვას ხმარობ? ნუ მეგობრებო, დაიჭიდეთ ცოტა ამას არეული აქ. აი ხო იყო, არა უშავს ეპატიება, იმიტომ რომ YouTube-ში საქმიანობს მაინც და აპატიოთ. მიცემაზეც როგია. საღოლ. ნუ ისეთი არაფერი ახდება, რომ გაჩვენოთ. ახლა არაფერი ახდება. თუ რა მოხდა, ახლა გაჩვენეთ. დავი, გემშვიდობებით. გადაწყვიტოთ, გეთყვით, ამოხდება და როგორ მოხდება და ალბათ ქვენიც. Hey guys, მოვედი, ეს არის თითქმის ბოლო დღე, ბოლო სინადღე და ჩებით ამ დასვენებას, იმიტომ რომ ვიდიოარც სახში ხვალედილით. რავი, ამ ვიდეოში დაგემშვიდობებით. აი, გაჩვენებთ ხა ვარ. აუზე, აუსულებთ, გაჩვენებთ, დააკვირდით. ნუ საკმაოდ კაი აუზია. იქით არის სხვა. აი, ისეს გეტყვით რომ ვარჩი აუზი, იმიტომ რომ სხვა არის საშილად ჭუჭყიანი. ახლა ჭუჭყიანია და ჯობია ისე აუზი. დავით. მიადია მოგეწონათ ეს პატარა ვლოგი. გამოიწერეთ არხი. დაალაიქოთ ვიდეო და მალე შემოგთავაზებთ მაგარ ვიდეოს. ალბათ თქვენც და მომავალ შეხვედრამდე.